მე ვიტყოდი რომ ჩვეულ რეჟიმში ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან მშვიდად, ძალიან წყნარ ტემპში, ესე რომ ვთქვათ, შენელებულ ტემპში ცოტა არის ფოთისთვის დამახასიათებელი. ამ ტემპში მიმდინარეობს საარჩევნო კამპანია. მე არ გულის ყოველ შემთხვევაში მხოლოდ ამ მხოლოდ ქრისტიან დემოკრატების საარჩევნო კამპანიას, მე ზოგადად ლაპარაკობ ყველა კანდიდატთან და თან დაკავშირებით. Როგორც ასეთი თანასწორ პირობებში ფიქრობ, არა თანასწორ პირობებში ნამდვილად არ არის ყოველ შემთხვევაში ფოთში. ყველა კანდიდატს აქვს თავისი საშუალება იმისა, რომ თანაბარ პირობებში იგრძნოს თავი და ხელი შემცვლელი ფაქტორები მათთვის არანაირი არ არის ჩემი წარმოდგენით. მე შემიძლია ვისაუბრო ამ შემთხვევაში ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის შესახებ, ჩვენ არანაირი ხელშემცვლელი ფაქტორები არ გაუჩნია, უბრალოდ ეჯერობით არა ვართ აქტიურ ფაზაში. უახლოეს დღეებში ვაპირებთ აქტიურ ფაზაში შესვლას და აგრეთვე უახლოეს დღეებში შეიძლება ჩვენი კანდიდატიც ჩამოვიდეს შესაბამის პერიოდში. ჩვენ კოორდინატორები ვყავს, წარმოადგენთ თქვენით, რომ ჩვენ ამ საარჩევნო პერიოდში ყოფილიყავით წარმომადგენლები საარჩევნო უბანზე, სუბიექტის წარმომადგენლები მხოლოდ და მხოლოდ, უკვე დაკომპლექტებულია და გადაგზავნილი გვაქვს ცენტრალურ ოფისში, თუმცა ჯერჯერობით საარჩევნო შტაბი არ გაგვაჩნია, მაგრამ უახლოეს მომავალში ვაპირებთ გავხსნით საარჩევნო. ანაზღაურებას სიმართლე გითხრა, ზუსტად არ ვიცი, იმიტომ რომ მათი ანაზღაურება იქნება სახელმწიფოს მხრიდან, სახელმწიფო ანაზღაურებს მათ მუშაობას. სულ არის 34, ვიცით რომ 34 საარჩევნო უბანი გვაქვს, შესაბამისად ჩვენ სავარაუდოდ თითო უბანზე ალბათ გვეყოლება ორ-ორი დამოუკიდებელი წარმომადგენელი. შემთხვევაში ჩვენ როგორც ასეთი კოორდინატორები სულ ვყავს 4 ზონალური კოორდინატორი. ჩვენ ყველა საარჩევნო უბანზე კოორდინატორი არ ვყავს. ჩვენ ვყავს მხოლოდ 4 ზონალური კოორდინატორი, რომელიც ამ შემთხვევაში ანაზღაურების გარეშე მუშაობს. და ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით მაინც ნაადრევია და ცოტა უახლოეს მომავალში უნდა ველოდოთ გააქტიურებას ყველა პოლიტიკური ძალისა და ყველა სუბიექტის მხრიდან. ეხლა ბუნებრივია იმის ილუზია ნამდვილად არ აქვს, რაც მე და არც ბატონ გიორგის, რომ გამარჯვების შანსი იყოს. თუმცა ვფიქრობთ, რომ პოლიტიკური ძალა ვალდებულია ყველა არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა. ეს სასურველია, ეს კარგია იმისათვის, რომ თავად პოლიტიკური ძალისთვისაც კარგია და საერთოდ პოლიტიკური ფონისთვისაც კარგია, იმიტომ რომ სხვა მეტი საქმე არ აქვს პოლიტიკურ ძალას, თუ ხელისუფლებაში არ არის, რომ მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა და ამითი არჩევნოს თავის ამომრჩევლოს მოქალაქეებს, რომლებსაც ჯერ კიდევ არ გამოჩნდათ მის ცენტრმა, რამდენად სასარგებლო იქნება ამ შემთხვევაში ამა თუ იმ კანდიდატის არჩევა. აქედან გამომდინარე, ჩვენ პოლიტიკურ პროცესებს არ ჩამოვცილდებით და აქტიურად განვაგრძობთ პოლიტიკურ საქმიანობას, როგორც ჩვეულია.